იმ 80 ქვეყნის ლიდერს შორის, რომლებიც რომში იტალიის გაერთიანების 150 წლისთავისადმი მიძღვნილ აღლუმს დაესწრო, საქართველოს პრეზიდენტიც იმყოფებოდა. გრანდიოზული აღლუმი იტალიის დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გაიმართა. აღლუმი რომში ყოველწლიურად ტარდება, თუმცა ცერემონიაში ქართველი ჯარისკაცები წელს პირველად მონაწილეობდნენ. ცერემონიის დაწყებამდე იტალიის პრეზიდენტი ჯორჯო ნაპოლიტანო ყველა სტუმარს პირადად მიესალმა. აღლუმის ტრანსლაცია პირდაპირი ეთერის საშუალებით რამდენიმე არხით მიმდინარეობდა. საზეიმო მარშით ვენეციის მოედნიდან კოლოზეუმისკენ 5000-მა ჯარისკაცმა ჩაიარა. აღლუმზე გამოყვანილი იყო სამხედრო ტექნიკაც. საზეიმო ღონისძიებებთან dakავშირებით რომში უსაფრთხოების ზომები გაამკაცრეს. Dando resi gli onori militari. Attenzione prego, onde consentire di.